10 ფაქტი ვირტუალური რეალობის შესახებ. ფაქტი ნომერი 1. VR-ში ადამიანები რეალურად ყვირიან და ეცემიან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვეულებრივ ოთახში დგანან. ფაქტი ნომერი 2. ვირტუალურ რეალობაში ტვინს შეუძლია არარსებული შეხება და ტკივილიც კი იგრძნოს. ფაქტი ნომერი 3. ზოგი ადამიანი ვირტუალურ სამყაროში უფრო მეტ დროს ატარებს, ვიდრე რეალურ ცხოვრებაში. ფაქტი ნომერი 4. VR-ი უკვე გამოიყენება შიშებისა და ფსიქოლოგიური ტრავმების სამკურნალოდ. ფაქტი ნომერი 5. ვირტუალურ რეალობას შეუძლია ადამიანის მეხსიერების შეცვლაც კი. ფაქტი ნომერი 6. სამხედროები VR-ს რეალური ბრძოლის სიმულაციისთვის იყენებენ. ფაქტი ნომერი 7. მომავალში VR-ი შესაძლოა პირდაპირ ტვინთან იყოს დაკავშირებული. ფაქტი ნომერი 8. ხანგრძლივი VR-ის შემდეგ ზოგ ადამიანს რეალური სამყაროც არარეალური ეჩვენება. ფაქტი ნომერი 9. ვირტუალურ რეალობას შეუძლია ტვინის სიმაღლისა და სიჩქარის ილუზიაში სრულად დააჯეროს. ფაქტი ნომერი 10. მეცნიერები ფიქრობენ, რომ მომავალში VR-ს რეალური სამყაროსგან თითქმის ვერ გაარჩევს ადამიანი.